შვილი 8 ბაქარ ქარდავა 14 გურამ გოშთელიანი დაიწყო ამასობაში შეხვედრა და თბილისელება შეიყვანეს ბურთთან 7 ქული ჩამორჩება თელავს რომელიც თავის მხრივ მეცხრე პოზიციაზეა აქ პირველი მწვავე იერიში ფოთოლთა შესრულებით მაკარიძე აქ პირველი მცდელობით ვერ შეძლო ბურთის დამართ ამ გუნდებს და ქულათა მაქსიმუმის დაგროვება უნდა ეცადნონ აქ კარგი შეტევა შეიძლება გამოვიდეს და საბოლოოდ კოლხეთის მოთამაშეები თამაშობენ ჯარიბიდან ასე რომ სახიფათოა ჯინჯოლავა მეტოქე გუნდებისათვის აქ სახიფათოა ეს იერიში რომელიც სრულდება საბოლოოდ გაატანილი გოლით და გოლის ავტორი ხდება გურამ გოშთელიანი გავიდა სწრაფი გოლი პრინციპიდან გათამაშების შემდეგ იქ იყო მცირე არეულობა ვერ ითამაშეს დამაჯერებლად კოლხეთის მოთამაშეებმა და საბოლოოდ გოშთელიანის თავურით იბერია გადის წინ ეს მისი მე-7 გოლია ამ მესამე გოლია ამ სეზონში. ორი გოლი ჰქონდა გატანილი, ძალიან მნიშვნელოვანი გოლები და ახლა იბერიელები დაწინაურდნენ შეგვიძლია ვთქვათ და ძალიან საინტერესო იქნება კოლხეთის პასუხი როგორ იქნება ახლა ამ გატანილ გოლზე. გოშთელიას რამდენიმე შეხვედრა გაუწდა წინამაც სწორედ საჯარიმოში ჩაწოდება და შედგა დარტყმა, მაგრამ არ გამოვიდა ეს დარტყმა ზუსტი. ავალიანი ცდილობდა ზედიზედ კიდევ ერთ შეხვედრა. მოთამაშეებმა სიერმისკენ გადაცემა. სკორებაშვილი, მარჯვნივ პასი აქ უკვე ხარებავა. ბოლო წუთი დაიწყო ამასობაში სადღაც 2 წუთი წესით მინიმუმ დაემატება. არის აქ შანსი დარტყმა. კარგი ჯინჯოლავა ჩააწვის საჯარიმოში, ჩააწოდა. აქ ნახოთ დარტყმამდე თუ მივა ეს ეპიზოდი. კარგი ეპიზოდია, თუმცა გამოაქვთ. კოლხეთის შესვენებაზე მნიშვნელოვნად გაძლიერდა ასე ვთქვათ იბერიელთა თამაში და მეორე ტაიმში ხმძლავრი გუნდია გამოსული სათამაში ხარებავა ჯარიმას შეასრულებს ახლა ნახოთ მეორე სართულზე როგორ განვითარდება მოვლენები და გადარჩა აქ იბერია გაცია თუ ისე თბილისელები მორიგ მნიშვნელოვან სამქულასთან რამდენიმე წამის სავალგზაზე არიან გიორგი ყურაშვილმა მისცა საფინალო სასტვენის ხმა გავიგონეთ და ეს ნიშნავს იმას რომ შეხვედრა დასრულებულია გურამ გოშთელიანმა 24 წუთზე გაიტანა ამ შეხვედრის